მგზავრები ნინო ქოშიბაძე და ბარბარე ხარხელი. გთხოვთ სასწრაფოდ გამოცხადდეთ მეორე გასასვლელთან. მე ნაინო ვარ თბილისიდან. მე ბარბარა პარიზიდან. ჩვენ უკვე 2 ათწლეულია საუკეთესო მეგობრები ვართ. ამ პოდკასტში ყოველ კვირა ვმსჯელობთ ცხოვრებაზე, ვუზიარებთ ერთმანეთს სიახლეებს და ვცდილობთ გადავრჩეთ. ჩო, ჩემი ხანც ისმის. ეს ვინ არის? არ ვიცი, იმას ვეძებდი. თმის სამაგნე მქონდა ესეთი, სანტას ქუდი იყო და იმის გაკეთება მინდოდა, მაგრამ ეგ ვერ ვიპოვე და ეს ვიპოვე უჯრაში და საახალ წელს ფირით ამით შევქმნი. მე მგონი ანუ ერთი 25 წლის წინ ძონძებში ამოვიდა ეს რა ქვია, სანტა. ხო და კადრში მაინც არ გამოჩნდება, მაგრამ რა ვიცი სადმე. ვერც დავსვამ სადმე. აქ რა დავსვამ? ვბრუნდეთ. თავიდან. ხო და დავიწყოთ ტრადიციული კითხვით, როგორ ხარ ბარბარა? მე კარგად ვარ, როგორც ყოველთვის ბევრ საქმეში, რომელსაც ჩემ თავს ვახდენ. ყოველ ჯერზე, როდესაც შემომაკლდება ხოლმე საქმე, ვიმატებ და ვიმატებ. ამჯერად, ნუ გარდა იმისა, რომ ბოლო პერიოდში ეს ახალი ბინა, ახალი ქალაქი და ახალი სამსახური ერთად ესე შევაჯვარე, ნუ აწი უკვე ცოტა დავლაგდით სახლში, სამსახურშიც ნუ უკვე ორი თვე გავიდა და ასე თუ ისე ვისი რას ვაკეთებ. მაგრამ კიდევ ერთი დიდი სიახლე გვაქვს, რაც არის, რომ ორსულად ვარ მეორე ბავშვზე. რაც ასევე ძალიან რთული იყო ამ ყველაფრის პარალელურად ამის გადატანაც, იმიტომ რომ პირველი ტრიმესტრი საკმაოდ რთული იყო, მაგრამ ახლა უკეთ ვარ. და პლუს ამ ყველაფერს კიდევ დავიმატე ის, რომ ავტოსკოლაში შევედი და ვსწავლობ ტარებას. ძალიან მიყვარს, რომ ანუ არასდროს არ ილევა. შენ არასდროს არ ილევა და არ ვიცი როგორ უნდა დაილიოს. და ვფიქრობ ხოლმე, რომ ანუ ჩვენ სულ რაღაცა ხდება ჩვენ თავს რა, ან რაღაც სამსახურებს ვიცვლით, ან პროფესიებს ვიცვლით, ან ბინას ვიცვლით, ან რაღაც ინვესტიციას ვაკეთებთ, ან ხო იცი ახლა ჩვენი ცხოვრება როგორია დაახლოებით, ანუ არასდროს მოსვენება არ არის და სულ მეფიქრება ხოლმე, ანუ სხვები როგორ აკეთებენ, ანუ ჩემს გარშემო ძირითადად ასე თუ ისე სტაბილური ცხოვრება აქვს ხალხს რა, რაღაც აი შვებულება შეუძლიათ დაგეგმონ რამდენიმე თვით ადრე, ისე რომ არ იყვნენ აი სამ თვეში არ ვიცი რას გავაკეთებ ტიპები რო არ იყვნენ. მაგრამ ამასთანავე ვილაპარაკებ ჩემს ევროპაში მაგისთვის მიდიან, რომ სტაბილური მშვიდი ცხოვრება ქონდეთ. ხო და აი მაგას ვფიქრობდი ზუსტად, მაგრამ მერე აი ხა ამას წინათ ველაპარაკე ჩემს მეგობარს, რომელიც გერმანიაში ცხოვრობს, რომელიც უსმენს ხოლმე ასევე ჩვენ პოდკასტებს, გიგაზეა საუბარი და მან მითხრა მისი ცხოვრება მომიყვა ცოტა რა აუდიო ჩამიწერა, რა თქმა უნდა ერთმანეთს ვერასდროს ვერ ვემთხვევით, ანუ ეგ აღარ არსებობს, რომ რაღაცას დავურეკო და ეგრე ველაპარაკო რა, აუდიო მესიჯები სადღაც მეტროდან ან რაღაც პოდკასტებს. აი ეს არის ერთადერთი დრო ვინმეს რომ ესე ლაივში ველაპარაკები. ხო და იმან რომ მომიყვა თავისი ცხოვრება, ამოვისუთქე, იმიტომ რომ მარტო ჩვენ არ ვართ ასე, უარესებიც არსებობს. ანუ კიდევ უფრო მეტ რაღაცას და ბევრი ცვლილება ერთდროულად ხდება მათ ცხოვრებაში და კიდევ უფრო რთულია. და მოკლედ ვიფიქრე რომ ანუ მთლად მარტო ჩვენ არ ვართ ესე და არსებობენ სხვა ოჯახებიც, რომლების ცხოვრებაშიც არასდროს არაფერი არ ჩერდება. ძირითადად ნეტა ეგ ყველა ემიგრანტი ქართველი არის. იმიტომ რომ თვითონ გერმანელებს ალბათ არ აქვთ ეგეთი ჰექტიკ ცხოვრება. ხო, აი არ ვიცი. ეს ქაოსი. არ ვიცი, იცი, მე ევროპაში მგონია რომ ბევრად უფრო სწრაფი არის მაინც რიტმი და ან ბევრი რაღაც ხდება ვიდრე საქართველოში, ანუ ეხა ამ კონკრეტულ მომენტს არ ვგულისხმობ, მაგრამ ანუ პეისი უფრო მაღალია აქ ვიდრე საქართველოში, ხო, მაგრამ ბევრად. სტაბილურად, ანუ რუტინულად პეისია რა. ანუ რაღაცა ჰექტიკ რაღაცები არ ხდება, რომ უცბად და ის არის, რა ქვია. ხო, არა, ალბათ ადამიანზეა მართლა დამოკიდებული, იმიტომ რომ აქაც უამრავი და უმეტესობა ადამიანი მაინც რაღაც იგივე სამსახურში მუშაობს წლები.. ანუ სულ ძალიან ისეთი ცოტა უფრო სტაბილური ცხოვრება აქვთ რა. თან რავი, აგერ ჩვენც რამდენი ხანია ევროკავშირის ბიუროკრატიას ველოდებით, რომ როდის გაივლის ყველა სთებს, რომ გაგვლახენ უკვე, ჩვენი ყველა განცხადებაზე კომენტარი იყო, რომ გაგვლახენ უკვე რამე გააკეთეთ. შეთანხმდით სადმე რაღაცაზე. ხო, არა, ძალიან ნელა, ხო, ანუ ბიუროკრატია ნელა მიდის, მაგრამ სამაგიეროდ ბიზნესი, ანუ კერძო სექტორი სწრაფად მუშაობს შედარებით უფრო. მოკლედ, ბევრ რაღაცაში ერთდროულად, რა თქმა უნდა, ვერაფრისთვის ვერ ვიცლი და როგორც ყოველთვის ვარ მაგისგან ფრუსტრირებული, რომ დღეში საკმარისი საათები არ არის. იმიტომ რომ მაინც ძილი მჭირდება, ამ ძილზე ეკონომიას ვერ ვაკეთებ სამწუხაროდ, ძალიან შურს იმ ადამიანების, ვისაც შეუძლიათ რომ 6 საათი ეძინოთ და გაიღვიძონ მე არავის არ მჯერა, ვინც 30-ს გადაცილებულია და 6 საათზე ნაკლები ძილი ყოფნი. რა ის 6 საათი? 8 საათი. არ არის ხალხი, ნუ 7 მძინავს მეც რეალურად, მაგრამ 8 მჭირდება რა მინიმუმ, ხო და აი ეგ რამდენიმე საათი makes difference, იმიტომ რომ მაგ დროში და საღამოს ძალიან არაპროდუქტიული ვარ ასევე, საღამოს ძალიან დაღლილი ვარ, იმიტომ რომ მით უმეტეს ეხლა რაც აქ გადმოვცხოვრდით, შორს ვცხოვრობ სამსახურიდან და ანუ ეს ჭახ-ჯახ-ჯაყი და ორჯერ ტრანსპორტის შეცვლა უკვე მივდივარ დაღლილი. მერე იქ მთელი დღე რეალურად ძალიან ბევრს ვმუშაობ, ანუ არ გამომდის საჩკაობა. არ გამომდის ფიზიკურად, არ ვიცი როგორ უნდა გავაკეთო, იმიტომ რომ ყველა მიცის ვინ რას აკეთებს. ანუ ძალიან ის არის გამჭვირვალეა რა, ყველაფერი ზუსტად ვიცით, ვის რა საქმე აქვს ეხლა და თუ არ გაკეთდა, ესე იგი უბრალოდ იმან არ გააკეთა. ანუ ეგ ვარიანტი არ არსებობს. ერთადერთი ვარიანტი არის, მაგაზეც ბევრს ვფიქრობ, როგორ გავასაჭკაო განსაკუთრებით, როცა სახლიდან ვმუშაობ. იმიტომ რომ მინდა რომ სახლში რაღაცები წინ წავწიო. შაბათ-კვირას არ მყოფნის დრო რომ ყველაფერი გავაკეთო და მინდა რომ სახლის საქმეები ცოტ-ცოტა გავაკეთო დღის განმავლობაში. ხო და ნუ ერთადერთი ვარიანტია რომ თქვა რომ იმაზე მეტი დრო დაგჭირდა რაღაცის გასაკეთებლად, ვიდრე რეალურად დაგჭირდა. ანუ ძალიან სწრაფად იმუშაო, რომ მერე ის დარჩენი დრო ლეგიტიმურად დაგრჩეს, რომ აი იდეაში მეტი უნდა დამჭირვებოდა, მაგრამ ის 200%-ზე რომ მუშაობ, ის ერთი საათი რეალურად 200%-ზე იღლები. ანუ ეგრე არ არის, რომ ერთ საათში ნაკლებად იღლები. მოკლედ. მაგრამ ისე მაგაზე ვფიქრობდი ეხლა, რომ და მეც ძალიან მაწუხებს ხოლმე ეგ საკითხი, რომ შაბათ-კვირა რო თითქოს დასვენების დღე რო არის, მაგრამ სინამდვილეში იმის დღე რო არ, რომ სახლის საქმეები აკეთო და დასვენება რო არ არის სახლის საქმის კეთება ნებისმიერ, ანუ ისიც კი რო ჭურჭლის არის მანქანაში უნდა ჩაალაგო რაღაცა და დაამენეჯო და შოპინგზე წასვლა დაგეგმო და რაღაცა ისინი სხვა საქმეები, რასაც კვირის განმავლობაში ვერ ასწრებ, შაბათ-კვირას გააკეთო, ეგ ხო დასვენება რეალურად არ არის და მაინც არ არის დასვენება. მაგიტო ხო კვირის განმავლობაში რაღაცა მოპარვა. უნდა მოიპარო, კი, უნდა მოიპარო. ესე 15 წუთი რომ მოიპარო და რაღაცა იქ უცბად, იმიტომ რომ შესვენებებს ხო რეალურად სამსახურში აკეთებ ოფისში რო დადიხარ, უამრავი ყავაზე. მე მგონია ოფისში ნაკლებად პროდუქტიული ვარ ხოლმე, ვიდრე ანუ მთელი დღის განმავლობაში თუ ოფისში ვარ, მგონია რომ გაცილებით ნაკლებად პროდუქტიული ვარ ვიდრე სახლიდან, იმიტომ რომ იქ distraction-ები გაცილებით უფრო მეტი არის და მეტი ის არის, რომ აი იქ ვიღაცამ დაგირაძახა, ამაზე კითხა, იმაზე გახვედი, ვიღაცას მოსაწევად გაყევი და აი და всё. მაგრამ აი თუ რაღაცა კონკრეტული time frame-ია, რომელსაც მივდივარ, აი ამ შეხვედრას ვატარებ, ამას ვაკეთებ და მოვდივარ, ეგ ძალიან ეფექტიანია, მაგრამ აი ეს მთელი დღე ოფისში ყოფნა ძალიან ეს არის მე-20 საუკუნე რა, უნდა ნელ-ნელა catch up გავაკეთოთ, მაგრამ რა დროს ჯერ ეგ არის. რა დროს ეგ არის. რა დროს ეგ არის. მაგიტო ეხლა რაღაცა შენი რუტინა მომიყევი, აბა როგორ ცხოვრობ? ყველაზე მეტად მაინტერესებს ასევე როგორ ახერხებთ მუშაობას მაგ ყველაფრის პარალელურად. რთულად. და სამუშაო სპეციფიკიდან გამომდინარე არც აქვს აზრი ეხლა ჩემთვის რამის კეთებას, იმიტომ რომ ზოგადად ადამიანების ყურადღება სხვაგანაა მიმართული და ეგ მეხმარება, რომ რადგან სხვებიც სხვაგან არიან, ჩემს ამბავშიც აზრი არ აქვს, რომ ვიღაცებს რაღაცები უკომუნიკაციო და უფრო მეტად გადართული ვარ სხვა რაღაცა day to day თემებზე რა, უფრო თემასთან დაკავშირებულ რაღაცეებზე და უფრო დიდ რაღაცეებზე. ხო და ძალიან რთულია და რთულია ემოციურადაც, თუმცა არის რაღაცეები, რითიც თავს ვაგულიანებ და. კითხეს კიდეც მოკლედ ჩვენმა რამდენიმე მსმენელმა, რომ ამ პროტესტის იმაზე თუ ვილაპარაკებდით და სულ ვფიქრობდი, რომ რა კუთხით შეგვეძლო, რომ პროტესტზე გველაპარაკა, იმიტომ რომ რაღაცები არის, რაც ისედაც ყველა მიცის, მაგრამ რაღაცები არის, რასაც ვერ წაიკითხავ და თუ თვითონ პროცესში არ ხარ, ვერ შეიგრძნობ და პლუს კიდე თუ მენტალურად არ ხარ იმ მდგომარეობაში, მისი შეგრძნება ძალიან რთულია. და ბევრი ადამიანი რაღაცებს წერს ხოლმე რა არჩევებს და რაღაცებს, რომ როგორ ვინავიგაციოთ ამ რთულ პერიოდში და რაღაცებში და მოკლედ მაგაზე ვფიქრობდი, რომ მაგ კუთხით მელაპარაკა მე როგორ ვცდილობ, რომ არ გავკიდე მთელ ამ პროცესში. პირველი ის არის, რომ რა თქმა უნდა, ყველაფერი ის, რაც აქამდე რაღაც ნასწავლი ტექნიკები მქონდა და რაც ვიცოდი, რომ ჩემთვის კარგია და რომ ვიცი, რომ ამაზე უნდა კონცენტრირდე და ამას დავუბრუნდე, მაგეებს ვაკეთებ. არ შემიწყვეტია ანტიდეპრესანტების დალევა. და ეს ანუ ეს არის რა ქვია, ანუ არავინ ექიმის გარეშე ამაზე არ დაიწყოთ რა თქმა უნდა ფიქრი, მაგრამ ექიმთან კონსულტაციით თუ გჭირდებათ, აუცილებლად გამოიყენეთ ეს შესაძლებლობები, იმიტომ რომ მე ამას ვუყურებ როგორც რაღაცა თვითგადარჩენის პროცესს და პერიოდს რა და ნებისმიერი რაღაცა რაც გამიადვილებს რომ ამ პროცესში გადავრჩე, ყველაფერს გამოვიყენებ. მათ შორის მაგ თულებს, რომლებიც აქამდე არსებობდა და გამომიყენებია. ამიტომ ყოველ ჯერზე დაკვირვებული ვარ, რომ რამდენი დავაპირებ, რომ ისა რა ქვია, შემცირებული დოზიდან მოვიხსნა და ვფიქრობ, რომ ოი, აი ეხა დადგა ის მომენტი, როდესაც უკვე შემიძლია ჩემი ყველაფერი ნასწავლი ტექნიკებით გამომკლავდე ამ ყველაფერს, ხო, მაშინ ხდება რაღაცა და სამყარო იქცევა. ერთი კორონა იყო. სამყარო შენს წინააღმდეგ არის. ხო, ერთი პერიოდი იყო კორონას თემა და მერე ისე და იმის მერე კორონას მერე სტაბილურობა არასდროს არ დადგა. ამიტომ ამ რაღაცა პატარა დახმარების რა იმას რო ეძახიან რა ქვია მაგას ის ესა კამერას ამ დახმარების რგოლს ხო სამაშველო რგოლს არ ვუშვებ, იმიტომ რომ ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია ამ ყველაფრის. პლუს ამას ვცდილობ, რომ ისევ არ გავწყვიტო კონტაქტი ჩემ მეგობრებთან და ეს რაღაცა მეგობრებთან ურთიერთობის რუტინა შევინარჩუნო. თუმცა უკვე ეგ რუტინა გადაინაცვლა იმაში, რომ უბრალოდ აქციებზე კონტაქტობთ ხოლმე ერთმანეთთან, მაგრამ ეგეც მნიშვნელოვანია, რომ ამ ხალხთან შენს რაღაცნაირ პატარა კომუნასთან ერთად იყო და მათთან იზიარებდე. პლუს ამას ძალიან რთული პერიოდია იმ მხრივ, ძალიან ბევრი რაღაცეები ხდება რა პარალელურად და ყველაფერი ძალიან ახდენს შენზე ზემოქმედებას და არ იცი რაზე კონცენტრირდე. და იმდენი სხვადასხვა პატარა-პატარა პრობლემა არის, რაც ხდება, რომ ანუ ვეღარ ხვდები, რომ ეხლა დეзинფორმაციას ვებრძოლო, აქციებზე ვიარო, პირველ ხაზზე ვიყო ამ იმისი რაღაცა კამპანია წამოვიწყო, ჩემ სამეზობლოში ჩამოვიარო მეზობლები და ყველას ველაპარაკო ჭეშმარიტ სად იმაზე, რა ქვია, რაღაც სამოქალაქო საზოგადოებაზე და ძალიან გეფანტება მოკლედ ეგ ყურადღება და ვეღარ ხვდები რა ქნა, მაგრამ მე რაც მეხმარება არის ძალიან ის და პლუს ხო პარალელურად არის ხოლმე რაღაცები, რომ აი ვიღაცამ რაღაცა თქვა, მერე ამაზე აგორდა ამბავი, აი გაშავება მიდის რაღაცა ადამიანების, პროტესტს წყალი შეუდგა, იმიტომ რომ იქ ვიღაცა ერთმა ადამიანმა რაღაცა ტრაკი თქვა მიკროფონში, პირობითად ვიძახი, მე ვიქნებოდი ალბათ ეგ ადამიანი. და ნუ აი ეგეთ რაღაცები და მერე ძალიან იმას შვება რა, ანუ spiraling-ი გემართება რა, იმიტომ რომ ბევრი რაღაცებია. ამიტომ ეგ spiraling-ი რო არ დამემართოს, ძალიან მომწონს რომ მკითხე როგორ ხარო და მე რომ დავიწყე. და აღარ ჩერდები. ხო და ეგ spiraling-ი რო არ დამემართოს, მოკლედ ძალიან კონკრეტულად ვარ კონცენტრირებული საბოლოო მიზანზე, რომელიც არის ჩემმა კატებმა დაანგრიეს ყველაფერი, რომელიც ვიცით ყველამ რა არის, ხო? უკეთესი. ქვეყანა და პერსპექტივა იმისა, რომ ნორმალურ ქვეყანაში ვიცხოვროთ. ამიტომ მოკლედ აი ესე ცოტა ცხენებს რო იმებს ჩამოაფარებენ, ხო იცი, ომის დროს რო ყურადღება არ გაეფანტოთ და არ დაპანიკდნენ, აი ესე იმაშვები რო ვქოთ, ცხენივით მაქვს ჩამოფარებული და საბოლოო მოკლედ მაგ მიზანზე ვარ კონცენტრირებული და მაგიტო ვცდილობ, რომ პატარ-პატარა ამ დისტრუქციებმა, დისტრაქშენებმა და დესტრაქშენებმა არ გამაფანტინოს ეგ მთავარი ფოკუსი. და რაც მთავარია, ძალიან შინაგანად ძალიან მჯერა იმისი, რომ შედეგი სასიკეთო დადგება თვითონ ხალხისთვის და ქვეყნისთვის. არ ვიცი საიდან არის. არა, უფრო სწორედ ვიცი საიდან არის ეგ პოზიტივი რა, მაგასაც შემიძლია ვილაპარაკო. ღმერთო დაანგრიეს ყველაფერი ჩემმა გადებმა ერთი წამი. ეგეც მოკლედ ვიცი საიდან მოდის, არ ვიცი, რაღაცნაირად ეტყობა წლების განმავლობაში ვაპროგრამებდი შეიძლება ჩემ თავს, მაგრამ რაც მთავარია მოკლედ ეგ მაქვს რა. მაგ საბოლოო მიზანს არ ვივიწყებ და პოზიტიურ outlook-ს, იმიტომ რომ ბევრი სხვადასხვა ფაქტორია, რაც მაჩვენებს, რომ შეუძლებელია, რომ არ დადგეს პოზიტიური შედეგი. როდის დადგება, ოღონდ ეგ არ ვიცი, ანუ იქ არ მაქვს, რომ აი ხვალ იქნება თუ ზეგ. მაგიტო რაღაცნაირად წინასწარვე მორალურად შემზადებული ვიყავ, რომ ეს არის ძალიან ხანგრძლივი პროცესი. და ენერგიის პრეზერვაციაზე ვარ გადასული. ძალიან ისე გათვლილად ვხარჯავ ჩემს ენერგიას და რაღაცა იმას იგივე გარეთ გასვლა იქნება თუ ნებისმიერ სხვა ფორმით გამოხატვა ჩემი იმის პოზიციების იმისთვის, რომ რაც შეიძლება დიდხანს გავუმწაროთ სიცოცხლე გოცებს. ანუ ეგ მაქვს მთელი ჩემი ის არის, რა ქვია. მარათონის პრინციპით და არა სპრინტის პრინციპით. კი, ზუსტად მაგაზე გვაქვს სულ ლაპარაკი, ანუ ვინც კი ამ პროცესში არის, ნელ-ნელა ყველა აი ეგ ტერმინს მაგას იყენებენ, რომ ეს არის მარათონი და არა სპრინტი და რაც ძალიან რთულია იმების ქართული საზოგადოებისთვის, მაგრამ არის რა პატარ-პატარა რაღაცა ნაპერწკლები, რაც იმაშობა გეხმარება, რომ მარათონში გადახვიდე. ანუ მე მგონი რომ ეგ გვიჭირს ხოლმე, როცა არაფერი არ ხდება. აი მაგალითად რამდენიმე სანამ აი ეს პროტესტის ეს ტალღები დაიწყებოდა, მანამდე ხო ცოტა მდორედ მიდიოდა და აი ოპოზიციას ხალხი ვერ გამოყავს და იქ ვიღაცები განიცდიდნენ და რაღაცები და მაშინაც კი რაღაცნაირი ძალიან პოზიტიური აუთლუქი მქონდა, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ სადღაც boiling points მიაღწევდა ერთიანად საზოგადოება. და მაგის ნიშნებს ძალიან დიდი ხანია ვაკვირდები და ეგ მომწონს, რომ ადეკვატურობა არ დამიკარგავს თურმე, რომ რაღაცეების შევაფასო რა სიტუაციები და დასკვნები რაც გამოვიტანე, რაღაცები ესეთი bigger picture-ის რაღაცები გამართლდა და ეგ ძალიან იმაშობა რაღაცნაირ სტიმულს მაძლევს, რომ კიდევ უფრო მეტად დავაკვირდე რაღაცებს და ჩემი დასკვნები გამოვიტანო და ამ პოზიტიურ მაინდსეტში მეხმარო. იცი რა არის, ეგ ისედაც ჩემი პროფესიის შემადგენელი ნაწილია, რომ ხალხის გესმოდეს და მგონია, რომ უბრალოდ მაგის შემადგენელი ნაწილი. რაშიც ექსპერტი გავხდი, არის ევროკავშირის ყველა ორგანოს ფუნქციონირება შევისწავლე და მთელი ბიუროკრატია. ეგ მერე მეც მომიყევი, მეც არ ვიცი ზუსტად როგორ ხდება. ანუ არ მჭირდებოდა მთელი ეს ინფორმაცია, მაგრამ უკვე ყველაფერი გავიგე, რომ რომელი ევროპარლამენტი, ევროკომისია. კი, ზუსტად, აი მაგ ყველაფერი, იმიტომ რომ სათითაოდ ვიღაცები ჩამოდიან და ყოველჯერ ეს ვინ არის, ის ვინ არის, ის ვინ არის და თან ის არის, რა ქვია, ეს ჩვენი არალეგიტიმური მთავრობის ნაწილიც keeps us on our toes, იმიტომ რომ ყოველჯერზე რაღაცებს რო იძახიან, მერე უნდა შენ თვითონ დაარისერჩო, იმიტომ რომ ხო ვერ დაუჯერებ მათ განცხადებებს და მაგიტო ყველაფერი შევისწავლე. თან მადლობა ნინიკოს, რომელიც ერკვევა და ეგრევე თუ რაღაცა, აი საერთოდ ჩატში ვწერ ხოლმე. ხალხ რო ეს რა რომელი არის, ეს მითხარით და მერე ისინი მაწვდიან ინფორმაციას და ეგ ამიტომ თქვენზე ჭკვიანი და სხვა მიმართულებით განათლებული მეგობრები უნდა გაიჩინოთ, რომ დააბალანსოთ. ჯერჯერობით, ოღონდ ჩემი სქილები არავის არ დაჭირვებია არაფერში, იმიტომ რომ მარკეტინგული კამპანიების და კომუნიკაციების აწყობა არავის არ დაჭირდა. მაგრამ ველოდები, რომ მეც გამოვადგები ჩემს სამეგობროს რაღაც ეტაპზე. ამ ეტაპზე არ არის ჩემი სქილები იმდენად საჭირო. ნუ მინიმუმ მათ კითხვები არ უჩნდებათ პროპაგანდასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან obvious-აა რაღაცები. ძალიან საინტერესოა, ნაინო, და ძალიან ეს ვარ, რა ქვია, აღფრთოვანებული ვარ შენი პოზიტივით, იმიტომ რომ ძალიან რთულია ალბათ ამ პოზიტივის შენარჩუნება და თან აი ესე შორიდან ჩემგან ძალიან ყველაფერი ნეგატიურად ჩანს, იმიტომ რომ მხოლოდ ცუდი ამბები მესმის. ანუ ახლა რამდენჯერ შევდივარ დღეში, რამდენჯერმე მაინც ვამოწმებ ნიუსებს და ანუ ცუდზე ცუდი და ცუდზე ცუდი და ცუდზე ცუდი, კარგი არ ჩანს, სადღაც არის დარწმუნებული ვარ. და ალბათ ისიც არის ეხლა ერთმანეთს რო ამხნევებთ იქ წასვლით რაღაცა უფრო შიგნიდან რო უყურებთ ამ კარგ ნაწილსაც რო იღებთ, ალბათ მაქედანაც მოდის ეს პოზიტივი, იმიტომ რომ მართლა მე არ ვიცი როგორ ახერხებ რომ პოზიტიური დარჩე. ხო, აი ძალიან ეს არის რა. თვითონ ამ პროცესში რო ხარ და თან აი ადგილზე როცა გადიხარ ხალხთან რო გაქვს კომუნიკაცია და ბევრნი რო ხედავ რომ ბევრნი ხართ იმ სივრცეში და თან სხვადასხვანაირი ხალხი უკვე ნელ-ნელა აი ძალიან სხვადასხვა მიმართულებების ყველა რო ჩაერთო, ადგილზე სულ სხვანაირი, აი უფრო აი შორიდან შეგიძლია რაღაცა ფაქტები წაიკითხო და სთორი ნახო რა, მაგრამ იმ შეგრძნებებს ხო ვერ გრძნობ რაც ადგილზე არის და ცოტა ეზოთერული არის ჩემთვის რაღაცნაირად მთელი ეს პროცესები და უფრო ფილინგებზე არის აწყობილი და რაღაცა ისეთ რაღაცებზე, ემოციებზე, შეგრძნებებზე, ინტუიციაზე და აი ეგეთ რაღაცებზე, რაც ვერ გაზომავ ესე რა, მაგრამ ადგილზე რო ხარ და ვინც ამ პროცესის მონაწილე არის, ყველას რაღაცნაირად უსიტყვოდ ესმის ზუსტად მაგ ყველაფრის რა და რამდენჯერ ერთმანეთთან რაც გვილაპარაკია, იმდენად ემთხვევა ეს შეგრძნებები და აზრები. ანუ მაგალითად ის, რომ ერთი ნუ რაზეც ნუ პროპაგანდა ძალიან დიდი თემა არის მთელი ამ მიმდინარე პროცესის და ზოგადად ქვეყნის კი არა და მსოფლიო მასშტაბით უდიდესი პრობლემაა და ზოგადად რუსული პროპაგანდა არის მსოფლიოს მასშტაბით უდიდესი პრობლემა, იმიტომ რომ ეხლა ზუსტად ისევ shout out to ნინიკო, რომელმაც გამიზიარა ეგ ინფორმაცია, არის ვარაუდი იმის, რომ და ძალიან საფუძვლიანი ეჭვი, რომ Brexit-შიც კი რუსული ბოტების და დეзинფორმაციის და პროპაგანდის ის იყო ხელი ერია რა. შესაბამისად, ანუ ეს ტიპები მარტო იმ ქვეყნებზე კი არ მუშაობენ, რომლების დაპყრობას და შეჭმაც უნდათ. ზოგადად მსოფლიო disruption-ით არიან დაკავებული და აი ყველგან სადღაც საცეცებს ურევენ, რომ მსოფლიოს აურიონ ტვინი. იგივენაირად, მაგალითად, გაზა-ისრაელის კონფლიქტშიც აქეზებენ ორივე მხარეს იმისთვის, რომ კონფლიქტი, ანუ მათ არ ჭირდებათ მსოფლიოში მშვიდობა, იმიტომ რომ რაც უფრო disrupted არის სამყარო და დანარჩენი ის მსოფლიო, მათთვის უფრო მარტივია, რომ თავისი ბოროტ ქმედებები გააკეთონ. თან ეს ანუ იმის ამერიკის არჩევნებშიც ხო ძალიან ერეოდნენ, რომ თან რო ვერ გავიგეთ მართლა ვის უჭერდნენ მხარს, ანუ გაუგებარი იყო, მაგრამ კი, ანუ უბრალოდ amplifications უკეთებენ ყველანაირი კონფლიქტის შესაძლებლობას რა, რომ ხალხმა ერთმანეთში იკამათოს და იჩხუბოს და სავარაუდოდ ალბათ ყურადღება გადაიტანონ ზოგადად სხვა რაღაცებიდან და ეს გაამძაფროს რა. ამიტომ მგონია, რომ მომავალი, რავი, მინიმუმ კიდე 10 წელი ძალიან აქტიურად იქნება პროპაგანდასთან ბრძოლის თემა წამოსაწევი და კიდევ უფრო მეტი სამუშაო მით უმეტეს ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენთან მე მგონი ცოტა მარტივი ის არის, რომ სულ იმაზე ვიძახი, რომ პატარა ქვეყანა რო ვართ, ჩვენ სასარგებლოდაც მუშაობს ეს, რა თქმა უნდა, საზიანოდაც, იმიტომ რომ ბევრი რაღაც შესაძლებლობები არ გვექნება, მაგრამ ჩვენ სასარგებლოდ იმას მუშაობს, რომ ინფორმაციის გავრცელება მაინც ძალიან სწრაფად ხდება ეს ერთ word of mouth-ით რა და ერთმანეთთან კომუნიკაციით და უფრო რთულია, რომ რაღაცეები, რაც პროპაგანდის შედეგია, მაგას ებრძოლო. თუმცა, რა თქმა უნდა, დეзинფორმაციის გარდა პროპაგანდის აი ეს იდეოლოგიური რაღაცებს ჩაწვეთებას რასაც აკეთებენ რა, რომ აი რაღაცა აბა ომი გინდა, მერე ისა, მერე ესა და რაღაც მაგაზე საუბარი, ეგ დროთა განმავლობაში და ტვინში ილექება და მაგას ალბათ უფრო კრიტიკული აზროვნებით და რაღაცა ფაქტების მითი თუ შეძლებ რა, დაუპირისპირო შენ თავშივე. მაგრამ დანარჩენი დეзинფორმაციის ნაწილი რაც არის, ძალიან ადვილია, რომ სიმართლე გამჟღავნდეს რა, იმიტომ რომ ძალიან ცოტანი ვართ და ყველას უყვარს ლაპარაკი. და ეგა ძალიან კაი. და რაღაცებს აადვილებს საკმაოდ რა. ამიტომ ეხლა მაგალითად ძლივს მივედით იმამდე და ამას წინ კიდე ერთ ჩემ მეგობარს ველაპარაკებოდი ამაზე, რომ ისინი ვინც ბევრი წელია ამაზე ვლაპარაკობთ და ვაფიქსირებთ ჩვენ აზრს და ხმამაღლა რო ვსაუბრობთ და მერე რაღაცა გიგებად რო ვართ ხოლმე შერაცხული, რომ აი ეხა მოცლილი ხარ, ეგ პოლიტიკაა, შენ მაგაში არ ჩაერიო, ისინი მოგვარდებიან და ეგეთ რაღაცებს ვინც გეუბნებოდა. მივედით იმ დუღილის წერტილამდე, სადაც უკვე ისეთი ხალხი, რომელიც რაღაცა Facebook-ზე სტატუსიც რო არ დაუწერია, ისინიც კი გაცეცხლებული არიან რა. და მაგან დამანახა იმის საჭიროება, რომ ყოველთვის რო ხმა უნდა ამოიღო და მნიშვნელობა არ აქვს. ანუ რაღაცნაირად არ ვიცი სად შეიქმნა ეგ ილუზია, რომ ზრდილობა არის თუ არ საუბრობ რაღაცებზე ხმამაღლა რა. და არ უპირისპირდები ვიღაცეებს და აზრებს არ გამოთქვამ. და მათ შორის რაღაცა ოჯახში. რომ აი ის მაინც ნათესავია, იმას უნდა არ შეელაპარაკო, იმიტომ რომ ის არის ნათესავია, იმაზე ეს არ უნდა იმას ამაზე არ უნდა მიუთითო, რაღაცებზე არ უნდა ილაპარაკო საჯაროდ, რაც გაწუხებს ან არ გაწუხებს და ეს რაღაცნაირ ზრდილობად არის შეფუთული. კი, ანუ ცუდი ტონია და უზრდელობად ითვლება. ზედმეტად შენი პოზიციის დაფიქსირება. მე მგონი კულტურული არის ძალიან ძალიან ქართული, ალბათ ცოტა უფრო რაღაც კონსერვატიული კულტურის ნაწილია. ხო და მე რას ვფიქრობ, იცი, რომ ანუ ადრეც ძალიან ბევრ რაღაცები მეორდება ზუსტად იგივე, რაც მანამდე ხდებოდა რა, ჩვენ ისტორიულად, ანუ ფაქტიურად წრეზე დავდივართ, უბრალოდ დრო გადის, ანუ სპირალი არის, ამ რაღაცები, თემები ერთი იგივეა და რაღაცები მეორდება. ეხაც ანუ რო ვრცელდება მაგალითად როგორ აშავებდნენ იმ რაღაცა 21 წელს და 37 წელს პროტესტის მონაწილეებს, ზუსტად იგივენაირი საუბრები, ანუ კგბ-ს მეთოდები არაფერი არ შეცვლილა რა, ყველაფერი არის ძალიან textbook და predictable სინამდვილეში, იმიტომ რომ ეფექტიანი, ანუ არ ჭირდებათ ეხლა მაგათ რაღაცა კონკრეტულ 3 მილიონ ნახევრიან ქვეყანაზე ტარგეტირებულ სტრატეგიებს არავინ არ გააკეთებს რა. ანუ რაც მუშაობდა მანამდე, იმაზე დააშენებენ და ძალიან ისე იაფში გამოვლენ რა. ხო და მაშინაც რო იგივე რაღაცეები ხდებოდა თქო, იმაზე ვფიქრობ, რომ და მაშინაც ხო იყვნენ ის ადამიანები, ვინც რაღაცებს ხმამაღლა ლაპარაკობდნენ და არის თუ არა ეგ ჩვენი კულტურის თუ რაღაც ის ნაწილი რა და რამდენად უბრალოდ სიტუაციური არის, რომ ვიღაცებისთვის ეს ესია და ვიღაცებისთვის არა. იმიტომ რომ ყველასთვის ხო არა, მე მგონია რომ კულტურულია. მგონი, იმიტომ რომ ლაპარაკი გვიყვარს და ლაპარაკი, ხო, ლაპარაკი, რაღაცა, ანუ ისეთ შედარებით ნაკლებად სენსიტიურ საკითხებზე. და შორეულ საკითხებზე, თორე აზრის დაფიქსირება ესეთი თან როდესაც უკვე იმას ირჩევ, მხარეს ირჩევ მით უმეტეს. მე მგონია, რომ არ არის ჩვენ კულტურაში, იმიტომ რომ აი ეხა აქაურ კულტურას რო ვადარებ, აქ პირიქით არის, თუ არ აფიქსირებ აზრებს, ეგ არის ცუდი ტონი. და ანუ მე მაქვს ხოლმე ეგ ხშირად, რომ ან ჯონატანის ოჯახში ყველამ აუცილებლად უნდა დააფიქსიროს თავის პოზიცია და თუ ერთმანეთს არ ეთანხმებიან, დებატები უნდა წამოიწყოს და ძალიან ხმამაღლა უნდა ილაპარაკონ ამაზე და აუცილებლად ერთმანეთს რაღაცები დაუმტკიცონ და მე არ ვარ ეგ ადამიანი საერთოდ. და მაგაზე იშლებათ ძალიან ნერვები, ანუ რამდენჯერმე შენიშვნა მომცეს, რომ რატო არასდროს არ აფიქსირებ შენ აზრს და ხანდახან არ მაქვს ჯერ ერთი აზრი იმ რაღაცებზე, რაზეც საუბრობენ, იმიტომ რომ შეიძლება არ ვიცი რაზეა ზუსტად საუბარი. ან მაგრად მეზარება ამ დებატებში ჩართვა და ოღონდ მე ერთმანეთზე ხმამაღლა რომ უნდა იყვირო და რაღაცა. ეს ხდება ყველა ფრანგულ ოჯახში. მე არ ვიცი არც ერთი ოჯახი, სადაც ოჯახურ შეკრებების დროს ან ნებისმიერ შეკრებების დროს დებატები არ იმართება და აბსოლუტურად ყველა თავის აზრს, ოღონდ ძალიან რადიკალურ აზრებზე მაქვს რა ლაპარაკი. არა რაღაცა როგორი ამინდია, არამედ პოლიტიკურ, ფინანსურ, ეკონომიკურ რა აზრების დაფიქსირება და ბოლომდე კბილებით გატანა. და აი მაგას რო ვადარებ საქართველოში არანაირი მსგავსი საუბრები ოჯახებში არ არსებობს. ეხა მეც რო ვიხსენებ, არ ხდება ჩვენთან ეგეთი არაფერი. და ხო, აი მაგიტო ის არის ეგ რაღაცნაირ ცუდ ტონად ითვლება და ამაზე ჩემ ნათესავებთანაც მაქვს ნალაპარაკები რაღაც ჩემ ასაკობრივ იმაში, რომ მეთქი აი რაზე. ლაპარაკობენ, აბა ჩვენ, აი ჩვენ სანთსაო რო შეიკრიბებ და რაზე ლაპარაკობენ რა. ანუ გასაგებია რაღაცეები როცა მწვავე, მით უმეტეს როცა ესე მწვავედ ხდება ქვეყანაში რაღაცები, ანუ რაზე ლაპარაკობენ. მაგიტო არის რომ ეხლა იდეოლოგიური განხეთქილება არის უკვე ოჯახებში და ძალიან აი ეგ სიჩუმე ეხა ვიწვნიეთ სინამდვილეში, იმიტომ რომ მანამდე თუ ერთმანეთს არავინ არ ელაპარაკებოდა, ეხა იმდენად რადიკალურ ზღვარს მიაღწია, რომ აზრის დაუფიქსირებლობა უკვე შენს პიროვნებას ეხება. ანუ ის კი არა რომ შენი რაღაცა როკი გიყვარს და იმას რეპი, უკვე ანუ ადამიანის უფლებებზე როცა გადის რა ხაზი და იმაზე რომ ვიღაცის ცემაზე შენ ჩუმად ხარ, უკვე პიროვნულად ხდები, შენ ფასეულობების სისტემა ხდება განსაკუთრებით განსხვავებული და მაგიტო ეგ იდეოლოგიური ის არის რა ქვია უკვე განხეთქილება რა, მაგრამ ერთი რაც ძალიან მნიშვნელოვანია და რაც პროპაგანდა ცდილობს რომ დაგვაჯეროს და რაზეც ეხლა ყოველთვის არის აქცენტი და აქაც რავი გავაჟღერებ ვინმესთვის თუ მაინც ისა. ყველაზე მნიშვნელოვანი არის გასაგები ის, რომ ანუ ცდილობენ მოკლედ იქ წაიყვანონ საქმე, რომ სამოქალაქო დაპირისპირებამდე მივა რაღაცა. და რომ ეს კონფლიქტი აი მაგათ უნდათ მაიდანი სამოქალაქო დაპირისპირება. სინამდვილეში სავარაუდოდ მაიდანზეც არაფერი სამოქალაქო დაპირისპირება არ იყო, რუსეთის გავლენას ებრძოდა ის ხალხი. ეხლა დეტალურად არ ვარ ყველაფერში ჩახედული, მაგრამ რუსეთის გავლენი, ანუ თვითონ მაიდანი იყო რუსეთის გავლენისგან გათავისუფლების აქტი და შესაბამისად ის ხალხი, ვისაც ებრძოდნენ, არ იყვნენ უბრალოდ ორი სამოქალაქო მხარე რა, ანუ ერთი იყო რუსეთის მხარე და მეორე იყო უკრაინელები, რომლებიც დამოუკიდებლობისთვის იბრძოდნენ, ხო? ხო და აქაც ცდილობენ, რომ მოკლედ ეგ ნარატივი იმას ქნან, რა ქვია, გააზაონ, რომ აი ადამიანები ერთმანეთს უპირისპირებიან იმდენად, რომ მზად არიან გამოვიდნენ და ერთმანეთი მოკლან რა პირობითად. რაც არის ტყუილი, იმიტომ რომ ამ იდეოლოგიურ ბრძოლაშიც კი, ანუ შეიძლება ჩვენ ფასეულობებით ერთმანეთსა ვერ ვითანხმდებოდეთ იმაზე, რომ ადამიანი უნდა იცემო თუ არ უნდა ცემო, მაგრამ ქუჩაში არავინ არ გამოვა და ერთმანეთს მაგისთვის არ ცემს. ან ამათ უნდათ რომ ისეთი ხაზი გაავლონ, სადაც აი ეს პოლიტიკურად ანგაჟირებული ხალხია, ვიღაცებს ფულს უხდიან იმისთვის, რომ ეს კონფლიქტი წამორშვან და რომ ის მეორე მხარეც არსებობს, რომელიც გამოვა და სინამდვილეში არც ერთი ჩვენი სამოქალაქო დაპირისპირება, იდეაში სამოქალაქო დაპირისპირება არ ყოფილა ყველთვის იყო მეორე მხარის ჩართვა და ჩაწვეთება რაღაცის, როგორც აი ეხლა მსოფლიოში აწვეთებენ კონფლიქტს, აღვივებენ, იგივენაირად იყო ის, თორე დარწმუნებულად რუსეთის ანუ რუსეთის გავლენა რო არ ყოფილიყო, არც მაშინ არ მოხდებოდა ის დაპირისპირებები და არც არასდროს რა. ამიტომ ეხლაც მოკლედ ცდილობენ მაგეთ წაიყვანონ და სინამდვილეში რო შეხედავ იმ ფასეულობების გან ფასეულობებსაც თავი რო დავანებოთ იქ ადამიანის ცემა არა ცემაზე. სინამდვილეში ორივე ამ იდეოლოგიურ მხარეს, ანუ არა დაპირისპირებულ სამოქალაქო საზოგადოებას არ დავარქმევ ამას რა, ორი უბრალოდ იდეოლოგიურად შეუთავსებელი მხარე. მათ მიზანი აქვთ ერთი და იგივე, ანუ უნდათ რომ ქვეყანაში იყოს სიმშვიდე და კეთილდღეობა. ანუ ეგ რო დააბოილ დაუნო რა. და მაქედან რო გამოდიხარ უკვე ძალიან მიჭირს მეც უკვე ანუ მე ვეღარ შევდივარ მაგ ხალხთან დისკუსიაში და იმაში, მაგრამ მინიმუმ დეჰუმანიზაციას არ უწყობ ხელს, რომ ეს ადამიანები ადამიანები არ არიან და რაღაცა მომენტში ვთქვათ იმათი ცემა თუ დაიწყო ვიღაცამ, რომ ჩვენ არ ვთქვათ, რომ ეგენი ეხა საცემი იყვნენ, იმიტომ რომ არასწორად ფიქრობდნენ რა, ანუ აი მაგ ძალიან fine line არის, რომ მაგ დეჰუმანიზაციამდე არ მივიდეთ, სადაც ეს მხარეები არიან ის ადამიანები, რომლებიც ოკეია რომ რამე ფორმით ის იყვნენ რა შევიწროებული. ოღონდ აქ იმაზე არ მაქვს მოძალადეებზე არ მაქვს ლაპარაკი, ხალხზე, რომელიც ვთქვათ პროპაგანდის მსხვერპლია და ჯერ კიდე რაღაცა იმაშვება, რომ აი აბაო მიგინდათ და რაღაცებს რო ცდილობს, რომ ჯერ კიდე სამთავრობო პროპაგანდის იმას ხაზზე არის და მაგას ცდილობს, რომ მხარი დაუჭიროს რა. ხო და ეს რაღაცებია, რაზეც სულ ვფიქრობ მოკლედ მთელი პროცესების განმავლობაში და ძალიან, ანუ რო გამოზუმავ მოკლედ ძალიან საინტერესოა ვაფშე ყველაფერი რაც ხდება. არის საინტერესო ეს და პლუს ამის ეპიცენტრში რო ხარ, კიდევ უფრო საინტერესოა და შიგნიდან რო რაღაცებს აკვირდები რა. ხო და რა საინტერესოა და მე fear of missing out-ი მაქვს მანდ რო აქციებზე ვერ დავდივარ. აქაურ აქციაზე ვიყავი, მაგრამ არაფერი, ანუ რა შედარებაა ხო და ეგ უნდა privileged ხალხის აქცია. ბოლო პერიოდში მოკლედ ძალიან აქტიურად არის, რო ვერაფრით მოკლედ რო ვეღარ იმართლეს თავი, მაგალითად მოყავთ ხოლმე ისინი რა ქვია, აი მაგალითად საფრანგეთში თქვენ არ იცით როგორ შლიან პროტესტებს და ნუ მაგალითად მოყავდათ რაღაცა სპეცრაზმი, რომელიც ოღონდ ჩვენთან ჩვეულებრივ შავტანსაცმელში არაიდენტიფიცირებადია და რამდენადაც ვიცი, ანუ ნორმალურ ქვეყნებში თავის ნომრები აქვთ, რომლითაც იდენტიფიცირება ხდება ამ ადამიანების, რომ მიხვდე რა, ჩაიდგნა თუ არა დანაშაული. ხო და აი საფრანგეთში მოყავთ ხოლმე მაგალითად და რამე გახსოვს ისეთი ან შენს გამოცდილებაში ან ისე შენს ნუ ისე არეალში თუ მოხვედრილა ყურადღების ეგ ისა. აქაურ, ანუ საფრანგეთის დიდი კულტურა აქვს პროტესტის და სულ რაღაცის პროტესტი მიმდინარეობს, ახლა ეგ კი იცით და ჩანს ალბათ მაქედანაც, მაგრამ ყველაზე დიდი პროტესტი, რასაც მე დავესწარი, რო ჩამოვედი მაგ პერიოდში დაიწყო ზუსტად, იყო ეს ყვითელი ჟილეტები, თუ რა, არ ვიცი ქართულად რა ქვია. ხო, რაღაცა მე მგონი ჟილეტებია. ანუ ისი საპენსიო სისტემის ცვლილებების საწინააღმდეგო, ხო, ასაკის გაზრდა და რაღაც ბენეფიტების შემცირება კონკრეტული სექტორებისთვის. და ნუ მაგაზე იყო ძალიან დიდი პროტესტი. ყოველ შაბათი იყო თუ კვირა აღარ მახსოვს, მაგრამ ყოველ კვირას, ან შაბათს ან კვირას აღარ მახსოვს, იყო ძალიან დიდი პროტესტი, ანუ მთელი შანზელიზე გადაკეტილი და უამრავი ხალხი. გაგრძელდა რავი ორი წელი, მე მგონი თუ მეტი, ძალიან დიდი ხანი. და იყო საკმაოდ აგრესიული, ანუ აქაური პროტესტები არ არის მაქაური პროტესტები. ახლა მანდ რო ვუყურებ, მაინც თან ახალგაზრდები აპროტესტებენ ძირითადად მანდ და საკმაოდ ისეთი პაციფისტი ახალგაზრდები და უფრო რაღაც საყვარელი ბავშვები არიან და კარგი ბავშვები არიან. აქ მართლა აგრესიულად მიდის ყველაფერი, ანუ ანგრევენ ფიზიკურად ყველაფერს. შემთხვევით თუ მანქანა დაგრჩა იმ ტერიტორიაზე, სადაც აქცია უეჭველი აფეთქდება ან რაღაცა ან დაზიანდება. ყველა მაღაზია თითქმის, რომელიც შენ შანზელიზეს ტერიტორიებზე იყო, ან მაგ ტერიტორიაზე ყველა ვანდალიზებული იყო. ანუ სხვა ტიპის პროტესტია ახლა აქ ეგეთი მენტალიტეტი არის, რომ თუ გინდა რომ სახელმწიფომ ყურადღება მოგაქციოს, მართლა ძალიან უნდა შეაწუხო რა. შესაბამისად, რახან თვითონაც ესეთი აგრესიულები არიან, მათ მიმართაც პოლიცია უფრო აგრესიულია შესაბამისად რა. მაგრამ როგორც შენ თქვი, ის იდენტიფიცირების საშუალება არის და თუ ვთქვათ და დადგინდა რომ ვიღაცამ გადააჭარბა თავის ძალას, ის პოლიციელი აუცილებლად დაისჯება, მაგრამ კანონით აქვთ უფლება რომ დაარბიონ აქცია, თუ უკვე გადააჭარბა რაღაც ან იმ დროს, რაც გათვალისწინებულია, ან იმ ადგილს, რომელიც გათვალისწინებულია, იმიტომ რომ წინასწარ აუცილებლად უნდა თქვან სად და რა დროში გააკეთებენ ამ აქციას, ესე როცა გვინდა, სადაც გვინდა არ არის. შესაბამისად, მაგის უფლება აქვთ და იყენებენ კიდევაც, რაც უფრო აგრესიულია მანიფესტაცია, უფრო თვითონაც აგრესიულად შლიან, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს მე მგონი ყველა ქვეყანაში ესე ხდება, ანუ ჩვეულებრივი კანონი არის, რომ ჩვენთან მოკლედ იმად, ხო, ჩვენთან ანუ იმად ანუ პარალელს ავლებენ აი ისეთ აქციებზე, სადაც აი უბრალოდ ვიდექით და ჭავლის მანქანამ დაგვშალა. თან ჭავლის მანქანამ, რომელშიც არის წიწაკის სპრეი გარეული. და ეხა უკვე ანუ მაგალითები არის, რომ ხალხს ამდენი რაღაც სამი კვირის მერე სისხლდენა აქვს მაგალითად, იმიტომ რომ გაუღიზიანა ლორწოვანი ამ გაუთავებელმა გაზის სროლამ და ჭავლმა და წიწაკის სპრეიმ, ნუ ცემაზე ხო ლაპარაკი უკვე აღარც არის. და აი იმაზეა რა, ძალის გადამეტებაზე, რომელიც სინამდვილეში, ანუ პროტესტის დაშლაზე კი არ არის კონცენტრირებული, არის ძალის დემონსტრირებაზე, რომ. მთლიანად შეაჩეროს, ანუ ის კი არა რომ აი ამ მომენტში საფრთხე იყო და ხალხი დავშალეთ რა, თავის დაცვა არის სინამდვილეში და არა ვინმეს უსაფრთხოებაზე ზრუნვა და მანდ ცდილობს რა თქმა უნდა პროპაგანდა, რომ ხა იმას ქნას, რომ აი ესენი არიან ვანდალები და ამ დროს აი უბრალოდ იდექი, არაფერს არ შვებოდი და ჭავლი დაგიშვეს თავზე და მერე ხო, ანუ მშვიდობიანი აქციის დაშლა ესე აქ არ ხდება თუ გათვალისწინებულია. იცი, ან რო აქცია ხდება და არაფერს არ აშავებ, მაგის გამო ნამდვილად არავინ არ დაგიშვებს. ნუ იმიტომ რომ ეს არის რა ქვია. ხო და აქ მოკლედ ეგ და ეგ მაგალითები მოყავთ ხოლმე. ნუ რომელიც რა თქმა უნდა ეხა ვინც მაგ პროტესტში მონაწილეობთ ყველამ ვიცით, მაგრამ მაინც გარე პირებისთვის ვინც იქ არ არიან, აქციაზე არ ესწრებიან და ასე შემდეგ, თან ეხა ის იყო რა ქვია ფეიერვერკის გამოყენებაზე იყო ჩემი ძალიან ანუ უკრეატიულესი პროტესტის ფორმები გვაქვს რა. ისეთი კონტენტი იქნება, რომ აი სულ ან რაღაცნაირად მინდა რომ ეს დაარქივდეს და მსოფლიომ გაიცნოს ჩვენი პროტესტი და პლუს პროტესტთან პარალელურად აი ეს ლაზღანდარობა რომელიც ხდება ხოლმე, იმიტომ რომ ეგ გიბალანსებს რაღაცეებს რა, პლუს კიდე ერთ-ერთი ჩემთვის ეს არის რაღაც სტრეს რელიფი არის ეგ, რომ ყოველთვის რაც არ უნდა მძიმე რაღაცეები ხდებოდეს, სულ არის რაღაცა სალაზღანდარო თემა ყოველთვის შემოდის ხოლმე და გიბალანსებს ამ იმას რა, რომ შეგინარჩუნოს და ანუ პლუს ეს კრეატივი ვიდეოები შენც გექნება ნანახი, როგორ ის გვაქვს რა ქვია. კრეატიულად გვაქვს, ეხლა ოღონდ ყველაფერი აკრძალეს. სადამდე აპირებენ ამის გაქარჩვას არ ვიცი, მაგრამ ნუ სასაცილოდ გადადის უკვე. ხო და მე მოკლედ ესე ეპიცენტრიდან ამ ყველაფერს ვაკვირდები და პლუს აღფრთოვანებული ვარ და ძალიან დიდი ხანი ამაზე ვლაპარაკობ. ქართულ ქალებზე ვლაპარაკობ სულ და არ მახსოვს შენთან მაგ თუ არა მაგაზე ნალაპარაკები, რომ ძალიან დიდი, ანუ როცა რაღაცა სხვა ქვეყნები მოყავთ მაგალითად რა, ყოველთვის ვიძახი, რომ ქართველი ქალები უნიკალურები არიან და ძალიან დიდი წვლილი აქვთ ზოგადად ისტორიულადაც ხო იცით რამხელა წვლილი აქვთ იმაში, რომ ქვეყანა აქამდე მოვიდა, ხო? და პლუს კიდე ზოგადად რო აკვირდები რა, მენტალიტეტს, ფასეულობებს, როგორი ტიპაჟები ვართ და პლუს სხვა ადამიანებთან როცა მაქვს ხოლმე სხვა ქვეყნებიდან ქალებთანაც კონტაქტი, სულ სხვანაირად ვართ გაზრდილები მაინც, აი ის რაც ნასწავლი გვაქვს რაღაც თამარ მეფეები და ქართლის დედები და რაღაცეები და ცხრა ძმა ხერხეულიძის ისინი და ოთარ ანთქვივები, ეგ ყველაფერი არსად არ მიდის რა, ილექება ამ ქვეცნობიერში, მაგიტომ იმენა ეზოთერული არის ძალიან მთელი ყველაფერი, რასაც პროტესტის განმავლობაში ვაკვირდები რა. და ძალიან ისეთ რაღაცებზე არახელშესახებ რაღაცებზეა ხელშესახებ რაღაცებს აქვს გავლენა, რომლებიც უბრალოდ უნდა იგრძნო და დაიჯერო. და მერე აი ეგ პოზიტივი შენ რაზეც ამბობ, ნუ გარდა ანტიდეპრესანტებისა, კიდევ აქედანაც მოდის, რომ მერე ცოტა ის იყოს. და მგონია, რომ ანუ როცა კითხულობენ ხოლმე, რომ აი როგორ და რანაირად, ალბათ მთავარია, რომ და ყველას აქვს ეგ, ვინც პროტესტში მონაწილეობს რა, ყველას აქვს შეგრძნება, რომ სიმართლისთვის იბრძვის და ეგ არის ყველაზე ძლიერი რაღაც, იმიტომ რომ იდეა, რომლისთვისაც იბრძვი, როცა ძლიერი არის და თან აი ხა მივიდა იმ პოინტამდე, როცა მაგ გადარჩენის საკითხი არის, რომ აი ეს პატარა ერი, რომელმაც ამდენი ხანი გამოიარა, ამდენ რაღაცას გაუძლო, აქამდე მოიტანა თავისი ენა, კულტურა, ისა, ესა, ჭადი და ყველი და ხაჭაპური. ეგ ყველაფერი რომ შეიძლება დაიკარგოს რა და რეალური საფრთხე როგორც კი დაინახა, აი ეს ღადაობა რომ აი ქართველი ერი ამდენს არ მოითმეს და სულ ანუ ბოლო ალბათ ერთი მინიმუმ 8 წელია სულ მაგ მიმს აშიარებენ ხოლმე რა ქართველი ერი ამას არ მოითმეს და ამ დროს ყველაფერს ვითმენთ თითქოს, მაგრამ აი სულ მჯეროდა რომ მივაღწევდით იმ დუღილის წერტილს, სადაც ქართველი ერი ამდენს არ მოითმენდა და მივიდა მაგ ეტაპამდე და ძალიან საინტერესოდ ვაკვირდები ეხლა, იმიტომ რომ ამდენი ხანია მაგას ველოდები და მე მგონი ცოტა ეგ მომენტი მაქვს, რომ მაგ დუღილის წერტილს რო ვაკვირდებოდი, რომ აი ნეტა აი არ ვიცოდი რა როდის იქნებოდა, მაგრამ ველოდებოდი რომ მივიდოდა მაგ ეტაპამდე, როცა მართლა ყველას გადაეკეთებოდა და მივიდა მაგ ეტაპამდე. და ეგ ძალიან ის არის რა, საინტერესო დასაკვირვებელი. და ყოჩაღები ხართ და ძალიან მეამაყება ყოველთვის, ყოველ დღე რო შევდივარ Facebook-ზე და რო არ ჩერდება ეს პროტესტი და ყველა ინიციატივას რო იღებს, რო ყველა თავის community-ში, ვთქვათ, ახლა ESML-ების მარში რო იყო, hospitality- ის მარში რო იყო, IT-შნიკებს რო ყველამ რო ვიღაცამ ითავა და აი ეს დეცენტრალიზებულად გააკეთა, ანუ მართლა ძალიან inspiring არის ეს ყველაფერი და მართლა დიდი იმედი მაქვს, რომ რაღაცა აქედან გამოვა და არ გაჩერდება სადღაც. ხო, მე რაზე ვფიქრობდი ხოლმე, იცი? რომ აი რაც არ უნდა მოხდეს, აი და მაგიტო რაღაცნაირად მოკლედ ვცდილობ, რომ უფრო ვკონცენტრირდე ამ პოზიტიურ რაღაცებზე რა, რომლებიც არის ბევრი. და ერთ-ერთი მაგალითად არის ის, რომ და მაგაზეც ასევე მარტო ჩემი მოსაზრება არ არის, იმიტომ რომ ბევრ ადამიანთან რომ მილაპარაკია, ვინც პროტესტის მონაწილე არის. სამოქალაქო საზოგადოება არის შემდგარი და სინამდვილეში რომ შეხედო საქართველოს უახლეს ისტორიას, პირველად არის, რომ მართლა სამოქალაქო საერთო რაღაცა სახალხო პროტესტია და არა რაღაცით ინიცირებული, იმიტომ რომ აქამდე მთელი ამ უახლეს ისტორიის პერიოდში რაც კი რამე ყოფილა, სულ ისეთი პერიოდები იყო, როცა რაღაცის გავლენის ქვეშ ვიყავით რა, ანუ მაგალითად იმაში რა ქვია 90-იანებში რაღაც საშინელი პერიოდი იყო, ძლივს რაღაც დავაღწიეთ ამ იმას რა ქვია საბჭოთა გავლენას, წამოვიდნენ ეს რაღაცა ეგრეთ წოდებული ცეხავიკები, ვიღაცა ტიპები, ვინც ამ კაპიტალიზმს ფეხი აუწყო, გამდიდრდა და რაღაცა პატარა ჯგუფი იყო, რომელიც ეს იყო და დანარჩენს ცუდად ვცხოვრობდით და უცბად რაღაცა წარმოიშვა ეს პროტესტი, რომ აი ამათ ეხა იმას ვქნათ, რა ქვია, აღარ გვინდა ეს ცუდად ცხოვრება რა და შევეწინააღმდეგეთ მაგ ცუდად ცხოვრებას. მერე, ნუ ის იყო რაღაც მიშას დროს პატარა ამოვისუნთქეთ, რაღაცეები დავინახეთ, რაღაცა, მანდაც მერე ისევ წავიდა ძალაუფლებამ თავისი ქნა, ხალხი გააგიჟა, მთელი ამბები და მანდ უკვე ცოტა სხვა რაღაცეებიც წამოვიდა და უფრო ის იყო. მანდაც გარეგანი, რა თქმა უნდა, ამაზე ხა ძალიან დეტალურად არ მინდა ამ დისკუსიაში შევიდე, იმიტომ რომ ვიღაცებს შეიძლება განსხვავებული აზრი ქონდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეგ პროტესტები სამართლიანი იყო, იმას არ ვიძახი, რომ არასამართლიანი იყო, უბრალოდ ძალიან დიდი გავლენა ქონდა გარეგანი რა. იმიტომ რომ მანდაც შეიძლებოდა რომ უფრო დიდხანს გაგრძელებულიყო სინამდვილეში, ვიდრე გაგრძელდა და შესაბამისად მაინც რაღაცა გავლენის ქვეშ ვიყავით. და მერე აი იმდენად დავიღალეთ მოკლედ ამ ყველაფრისგან, რომ რაღაცა პატარა middle class-ი შეიქმნა, ცოტა ხალხმა თვალებში გამოიხედა, მარტო რაღაც ცეხავიკებს ფული არ ქონდათ და კიდე ვიღაცებმაც დაიწყეს რაღაცების კეთება და ცოტა მიგვავიწყდა, რომ დიდი ხანი არ არის, რაც დამოუკიდებლობა მოვიპოვეთ და ბევრი რაღაცეებია, რაც გასათვალისწინებელია და პლუს ის, რომ რუსეთი ჯერ კიდე ჩვენი მეზობელია. და მგონია, რომ აი უბრალოდ იმდენად ხიბლში ჩავარდით იმისი, რომ ისევ იმ ცუდ პირობებში აღარ ვცხოვრობთ, რომ რაღაცნაირად მოვეშვით და დავიჯერეთ, რომ თუ რაღაცა, ხო, ევროპისკენ მივდივართ, ყველაფერი კარგად არის და რაღაცებზე აზრებს აღარც გამოვთქვამდით რა დიდად. მიუხედავად იმისა, რომ მთელი ამ პროცესის რაც დაგვირგვინდა ეხლა, მაგის ნაბიჯები სულ ყველგან ჩანდა. ანუ ადამიანები, რომლებიც ვადევნებდით თვალს და გამოვთქვამდით ამაზე პროტესტს და პლუს განსაკუთრებით რაღაცა იგივე ჟურნალისტები იქნებოდა კრიტიკული მედია თუ ვიღაცები, ხო უყურებდნენ რა ამ პროცესებს, მაგრამ ნუ აი რაღაცნაირად დავიჯერეთ, რომ იმიტომ რომ ცოტა მიამიტობაც მგონია ის, რომ ბევრმა ჭკვიანმა ადამიანმაც რაღაც ორი წლის წინ სანამ ეს რუსული კანონი არ მოვიდოდა, მანამდე ბოლომდე ვერ გაიაზრა, რომ ესენი რუსული ძალის წარმომადგენლები იყვნენ რა. რაც ცოტა მიამიტობა არის და მგონია, რომ უბრალოდ ხიბლში ვიყავით იმისი, რომ აი გონი გვეშველა და მოდი ავაშენოთ და ეხლა მან პროტესტებზეც რო ვყვებოდი, მაგას ვფიქრობდი, რომ მე მგონი იმდენად ეს არის, რა ქვია, ჩვენი ფულით რო არის რაღაცები ნაშენები, ცოტა გვერიდება, რომ ეგ ანუ ის არის, რა ქვია, და მაგის აი ყველაფრის ownership-ი ნელ-ნელა დავამუღამეთ, მაგრამ ჯერ მანდ არ ვართ, რომ რაღაცები გადავბუგოთ ქალაქი, იმიტომ რომ მაინც გენანება, იმიტომ რომ იცი რომ შენი გადასახადებით არის და პირველად არის, რომ რაღაცა მივედით იმ ეტაპამდე, სადაც. ნახადები, რაღაცეები და რაღაცა ანუ ცოტა ისა გვინდა რომ თვალებში გამოვიხედოთ. მე მგონი რაღაც ეტაპამდე მანდაც ანუ მგონია რომ ისევ კრეატივში დავრჩებით, მაგრამ უფრო მძაფრად გამოხატვას ვისწავლით ჩვენი იმების, რა ქვია, პროტესტის. ძალიან საინტერესოა. კარგად დამაპდეითე მიმდინარე მოვლენებზე. ეზოთერული თემებით შენ, იმიტომ რომ ნიუსებს შენც ნახავ. ხო, სხვა ენგლით დავინახე. ნაინო, მოდი დავასრულოთ ამით ჩვენი ეპიზოდი დღეს. რახან მე ვარ სამსახურში და ეს არის ჩემი მაქსიმუმი 1 საათი, რომლის საჩიკაობას ჩემი თავისუფლებას ვაძლევ. არავის არ უთხრა. კიდევ კარგი ქართული არ იციან და ამ პოდკასტს ვერ მოусმენ. შესაბამისად დავემშვიდობოთ. მადლობა ჩვენს მსმენელებს. დიდი პაუზა გამოგვივიდა, მაგრამ გვეპატიება, იმიტომ რომ არავის არ ცხელოდა პოდკასტებისთვის, მაგრამ შევეცდებით მაქსიმალურად ჩემი გადატვირთული გრაფიკის და ნაინოს გადატვირთული გრაფიკის და პროტესტების პარალელურად სადღაც მოვახერხოთ ხოლმე მაინც ჩაწერა ჩვენი საყვარელი პოდკასტის. კი, იმიტომ რომ ჩვენც ძალიან მოგვენატრა რა თქვენთან ინტერაქცია, თან ახალ-ახალმა რაღაც ადამიანებმაც აღმოგვაჩინეს პროცესში და ძალიან გვიხარია და თან არ გვინდოდა რომ რაღაც ამოვარდნილი ყოფილიყო მიუხედავად იმისა, რომ ვცდილობთ, რომ პოდკასტი იმისთვის იყოს, რომ ყველასთვის განტვირთვა და რაღაც გადართვის საშუალება იყოს, მაინც არ გამოვიდოდა რომ არ გველაპარაკა მიმდინარე მოვლენებზე. და მე პირადად არ მინდოდა იმ პირველ პერიოდში, როცა ახალი მომხდარიყო ეს ყველაფერი, ნეგატიური ემოციები, რომლებიც ისედაც ყველას მოზღვავებით გვაქვს, კიდევ უფრო მაგაზე გამეკეთებინა აქცენტი. ამიტომ ცოტა რომ მოვედით მუღამზე და ხასიათზე, ეს ყველაფერი ვეცადე, არ ვიცი, ცოტა ქაოტურად მოვყევი ალბათ, მაგრამ ნუ ვეცადე, რომ რაღაც ჩემი ემოციები გადმომეცა, რასაც ამ პროცესებში ვაკვირდები და რაც მაძლევს სტიმულს, რომ უფრო შემართებით ვიყო რა, ზოგადად. ამიტომ მადლობა რომ გვისმენთ, შეგვაფასეთ, არ დაგავიწყდეთ და გამოგვიწერეთ ყველგან თუ გამოწერის გარეშე გვისმენთ და კომენტარის გამოგზავნა თუ გინდათ, ისევ და ისევ დავურთავთ ჩვენს მეილს და ველოდებით მაინც ჯიუტად მივიღოთ იმისა, რომ ჯერჯერობით არავის არ გამოუგზავნია. მაინც ველოდებით კომენტარს თუ დაგჭირდათ რამის თქმა ჩვენთვის. მადლობა და დავაბრუნებ ჩემ იმას, რომ შევხვდებით ევროპაში. მე მგონი მაინც ის არის რაღაცნაირი აქტუალურიც არის და იქნებ ეს კოსმოსში გავუშვათ ეს ენერგია. კარგად. მადლობა.